ჯერ კონსერვატიული მოძრაობის და შემდეგ პარტია ქართული იდეის არასამართლებრივი, უკანონო გაუქმება, ეს უკვე პოლიტიკური ბრძოლის უმახინჯესი ფორმაა. როდესაც მეორე დაუქმებ პარტიას, რომელსაც დიდი მხარდაჭერა აქვს ხალხისგან, საოცარ უსამართლობის განცდას აჩენ და ალალ ნამდვილ გულისწყრომას იწვევ. დღეს საქართველოს სამი დიდი ეგზისტენციალური საფრთხე აქვს: ევროპის მიერ ჩვენი საბოლოო ლიბერალური LGBT კოლონიზაცია, ნატოსა და ევროკავშირში შესვლის ძახილით რუსეთის მიერ საბოლოო ოკუპაცია და ამ ორ საფრთხეს შორის ჩამდგარი ბიძინა ივანიშვილის კერძო ქონებრივი ინტერესი, რომელიც იქეთ გადახრის სასწორის პინას, საითაც მეტი ბიზნეს ინტერესი იქნება. ქართულმა ოცნებამ კარგად იცის, რომ არჩევნებში მას ის რეიტინგი არა აქვს, როგორსაც აცხადებს. ამიტომ მათი ჩანაფიქრი ასეთია: შექმნას ორი დაპირისპირებული ბანაკი, ერთმანეთთან ბრძოლის რეჟიმში ამყოფოს და მერე ამღრეულ წყალში მეტი თევზი დაიჭიროს. ვფიქრობ, უფალმა, რადგან ჩვენზე ეს განსასწრებელი დაუშვა, ეს ჩვენი გამოცდის პერიოდია. მრავალ მოწყალე ღმერთს აუცილებლად ექნება ამ განსასწრებიდან გამოსვლის გზაც, რაც მის მადიდებლებს აუცილებლად მოგვეცემა ჩვენი რწმენის საფუძველზე. ეხლა მოდის ნების შვიდეული, რომელიც ეკლესიის ცხოვრებაში უმნიშვნელოვანესი პერიოდია. ამიტომ უმორჩილესად გთხოვთ, მეტი დრო დაუთმოთ ლოცვას და სიხარულით და სიყვარულით შევხვდეთ ქრისტეს აღდგომას. ღვთისგანგების რწმენა არ დავკარგოთ და გადარჩენის, გამარჯვების გზაც აუცილებლად გამოჩნდება, სადაც ორი ან სამი შეიკრიბებიან ჩემი სახელით. მუნ ვარ მე შორის მათსა, ბრძანებს უფალი ჩვენი იესო ქრისტე.